განხორციელებული და დაგეგმილი მნიშვნელოვანი პროექტები. რა განცხადებები გააკეთეს ირაკლი ღარიბაშვილმა და ილჰამ ალიევმა ერთობლივ ბრიფინგზე ჩართვა აზერბაიჯანიდან. Მოსამართლეები კონკრეტული მტკიცებულებების მოლოდინში, რასაც ხადებენ სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები. Მოგესალმებით ეთერშია ქრონიკა, მე კეთი ქაშაკაშვილი ვარ, გაგაცნობთ ახალ ამბებს, რომელსაც სტუმართან ერთად შეაჯამებს ნატა მახვილაძე. Რაც გეგმავს მმართველი გუნდი ამერიკული სანქციების საპასუხოდ, ამის შესახებ გადაცემის მეორე ნაწილში ქართული ოცნების წევრი რატი იონათამიშვილი ისაუბრებს. Ორი ქვეყნის პარტნიორულ და მეგობრულ ურთიერთობებზე ისაუბრეს ირაკლი ღარიბაშვილმა და ილჰამ ალიევმა ერთობლივ ბრიფინგზე, რომელიც პირისპირ შეხვედრის დასრულების შემდეგ გაიმართა. ბრიფინგზე ითქვა, რომ საქართველო და აზერბაიჯანი კრიტიკულად მნიშვნელოვან როლს თამაშობენ ევროპის ენერგოუსაფრთხოების უზრუნველყოფაში და ეს როლი ყოველდღიურად იზრდება. გიორგი აბაზაძე აშუქებს პრემიერ-მინისტრის ვიზიტს აზერბაიჯანში და უფრო მეტს გაკეთებულ განცხადებებზე ის მოგვიყვება. საქართველო და აზერბაიჯანი მნიშვნელოვანი სტრატეგიული პარტნიორები არიან, ასე დაიწყო ირაკლი ღარიბაშვილმა გაბალას რეზიდენციაში სიტყვით გამოსვლა. საქართველოს მთავრობის მეთაურმა აღნიშნა, რომ ორ ქვეყანას 30 წლის განმავლობაში არაერთი ისტორიული პროექტი აქვს განხორციელებული, რაც კიდე უფრო უნდა გაიზარდოს და გამტკიცდეს. მათ შორის აღნიშნა, რომ ახლა იწყება ანაკლიის სპორტის მშენებლობა და ეს სწორედ მნიშვნელოვან წვლილს შეიტანს ორი ქვეყნის ურთიერთობის გამტკიცებაში. რა თქმა უნდა, ისაუბრეს შავი ზღვის წყალქვეშა კაბელზე, სადაც საქართველოს ენიჭება ტრანზიტული როლი ევროპასა და აზიას შორის, რაც კიდე უფრო გაზრდის სავაჭრო ურთიერთობებს ევროკავშირსა და სამხრეთ კავკასიას შორის. რა თქმა უნდა, ორი ქვეყნის ლიდერის შეხვედრას არჩეულია რეგიონში არსებული ვითარებისა და უკრაინაში მიმდინარე ომზე საუბრის გარეშე. ირაკლი ღარიბაშვილმა აღნიშნა, რომ მეორე მსოფლიო ომის შემდეგ მსგავსი გამოწვევა აღარ ყოფილა. აზერბაიჯანი არის არ მხოლოდ ჩვენი მეგობარი და მეზობელი, არამედ ძალიან ძლიერი სტრატეგიული პარტნიორი, სავაჭრო პარტნიორი მრავალი წლის განმავლობაში. ჩვენთან ერთად გვაქვს განხორციელებული ძალიან მნიშვნელოვანი ისტორიული მნიშვნელობის პროექტები, რამაც კიდევ უფრო მეტად დააკავშირა ჩვენი ერები. საქართველო მოგესალმებით, არის ძალიან სანდო სატრანზიტო ქვეყანა, სატრანზიტო პარტნიორი ქვეყანა ამ მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელებისთვის. ვმუშაობთ ახალ ინიციატივებზე, როგორიც არის მაგალითად შავი ზღვის ელექტროკაბელი, იმის რომ განმავითაროთ მეგრესთან მწვანე კორიდორი. საქართველოს და აზერბაიჯანს აქვს დიდი პოტენციალი, რომ მიაწოდოს ევროპას მწვანე განახლებადი ენერგია, რაც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ეს არის პერსპექტიული, ეს არის მომავალი და ამმართულებით რა თქმა უნდა ჩვენ ორივე ქვეყანამ უნდა მეტი ინვესტიცია ჩავდოთ. ვისაუბრეთ რთულ ვითარებაზე, რომელიც არის უკრაინაში ომის გამო. ეს ბუნებრივია ზრდის რისკებს ქვეყნებისთვის. ასეთი გამოწვევა არ ყოფილა ევროპაში მეორე მსოფლიო ომის დასრულების შემდეგ. ჩვენი მთავარი ამოცანა, ჩვენი მთავარი ინტერესი არის მშვიდობის, სტაბილურობის შენარჩუნება, რაც არის საფუძველი მეტი კეთილდღეობის ჩვენი ხალხებისთვის. შუა და რეფნის განვითარების შესახებ ჩვენ მუშაობთ ერთობლივად, კოორდინირებულად ამ მიმართულებით. ჩვენი სურვილი არის, რომ წლების განმავლობაში, უახლოეს მომავალში, ყველა ის ასე ვთქვათ ბარიერი მოიხსნას. უნდა განვითაროთ ერთობლივად ინფრასტრუქტურა, ვაპირებთ დავიწყოთ წელს ანაკლიის სპორტის მშენებლობა. ასევე ჩვენ ერთ წელში დაახლოებით დავასრულებთ რკინიგზის გაფართოვების პროექტს. მიმდინარეობს აქტიური სამუშაოები ასევე ბაქო-თბილისი-ყარსის რკინიგზის მიმართულებით. ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხელშეუწყობს და გაზდის ტვირთბრუნვას ჩვენი რეგიონის მიმართულებით, ასეთი თბილი მეგობრობით, ძმობით. ჯერა რომ ძალიან ბევრ პროექტს განვახორციელებთ. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა გაიხსენა მისი ბოლო ვიზიტი საქართველოში და ხაზი გაუსო ორი ქვეყნის მნიშვნელოვან ურთიერთობას 30 წლის განმავლობაში, რაც მოიცავს თანამშრომლობას ტურიზმის, სოფლის მეურნეობის, ეკონომიკისა და ვაჭრობის მიმართულებით. რა თქმა უნდა, ისაუბრა შავი ზღვის წყალქვეშა ელექტროკაბელზე და ილჰამ ალიევმა თქვა, რომ საქართველო, აზერბაიჯანი, უნგრეთი და რუმინეთი უნდა მოქმედებდეს გუნდური პრინციპით. შუა დერეფანი, აზერბაიჯანი, საქართველო ძალიან აქტიურები ვართ. მომდევნო ეტაპზე ამ დერეფანში ტვირთბრუნვა გაიზრდება და დამატებით ნაბიჯებს გადავდგამთ ამ კუთხით. როგორც გასულ წელს, ასევე მიმდინარე წელს რამდენიმე ვიზიტი განვახორციელე ცენტრალური აზიის ქვეყნებში და მალე კიდევ მივემგზავრები. ახალი ტვირთის გატარება მოხდება შუა დერეფნით და შესანიშნავი შესაძლებლობა იქნება ამ კონტექსტში. ყველა ადმინისტრაციული ზომა უნდა იქნას დანერგილი იმისთვის, რომ სატარიფო პოლიტიკა იყოს საერთო. ჩვენ უნდა გვქონდეს ერთიანი ხედვა და ამავდროულად მოვიზიტოთ გადამზიდავები
და მივიღოთ ახალი მოცულობები. Დღეს ამ საკითხზე ვისაუბრეთ და გავაგრძელებთ მუშაობას. Ჩვენი კავშირები მოიცავს მრავალ მიმართულებას, თავდაცვას, განათლებას, კულტურას, ტურიზმს, ინფორმაციულ ტექნოლოგიებს, სოფლის მეურნეობას, ვაჭრობის გააქტიურებას. Დარწმუნებული ვარ, რომ პრემიერის დღევანდელი ვიზიტი კიდე უფრო მეტ წვლილს შეიტანს ამ ყველაფერში. Ძალიან დიდი მადლობა და მოგესალმებით აზერბაიჯანში. Mediastan ertobriu ganxadebebamde sakartvelos premier-ministri da Azerbaijanis prezidentba pirispiri shekhvadra gamartes manamde iqo kartuli delegatsiis da Azerbaijanis delegatsiis monatsileobit shekhvadra sadats isaobres mishtvelovan proektebze aseve kulturul urtiertobebze romelis ori kveqanas aqs 30 tslis ganmelobashi dghis ganmelobashi dagegmelia sakartvelos premier-ministris randomime viziti gabalas regionshi. Madloba Gheorghe Abazadze. Azerbaijanis prezidentan shekhvadras Irakli Gharibashvili socialur kselshi ekhmianeba premier-ministri Twitter-shi tsers rom sakartvelo israpvis Azerbaijantan svadasva sektorshi tanamshomlobis gaghrmavebisken. Azerbaijanis prezidentan shekhvadrisas khazi gaetsva imas rom sakartvelo afaseps strategiul partnerobas Azerbaijantan da miistrapvis svadasva sektorshi tanamshomlobis gaghrmavebisken, mat shoris energetikis, vaqrobis, transportisa da usaptkhoebis sferoebshi. Ertad chven shevzlebt regionuli problemebis mogvarebasa da saerto interesebis gatvalisinebit urtiertobebis tsinzatsevas. Parlamentul este amintit de mare americană cel ce a xodat și a xodat raze gânchiului certitim tăvari tema bune brivia ico să hamți po departamentul gădat scotile băsami mukmedi de arti copili mosamartis da sancțiile băstând da capșirebit și a xodat riz dastrule bishem de xalo papu așum da celi degnan ma jurnaliste bishekit xob supasu xestum tăm tema ze uprovt sladi sa obra parlamentul este amintit de mare americană diplomatiu cu și a xodat salome zura bishulsat nino arguliani guerte ba perda pereterși nino tu gâk eta elchma comentarii președintan și a xodat riz chemdek. Keti, Eli Degnan, Salome Zurabishvilis, rezidenția randomime წუთის წინ დატოვა, ელჩს კომენტარი არ გაუკეთებია, ჩვენი ინფორმაციით, ზუსტად 6 საათზე ამ შეხვედრის დეტალებთან დაკავშირებით, მედიისთვის განცხადება საქართველოს პრეზიდენტი გააკეთებს. Მანამდე კი ამერიკელი დიპლომატი, როგორც თქვენ აღნიშნეთ, იმყოფებოდა საკანონმდებლო ორგანოში, სადაც მას შალვა პაპუაშვილმა უმასპინძლა და მოვისმინეთ, როგორც დიპლომატის, ასევე ქვეყნის პირველი კანონმდებლის განცხადებები. დავიწყოთ Kelly Degnanis განცხადებით. Diplomatii ამბობს, რომ diplomatii დღეს მოსამართლების სანქციებთან დაკავშირებით დეტალებში აღარ შესულა, ის ამბობს, რომ შალვა პაპუაშვილთან სხვადასხვა თემაზე ისაუბრა, მათ შორის იმაზე, თუ როგორ გააგრძელებს ამერიკის შეერთებული შტატები საქართველოს დახმარებას სასამართლო რეფორმასა და კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით. Ამ შეხვედრასთან დაკავშირებით უფრო მეტი დეტალი შალვა პაპუაშვილისგან გავიგეთ, რომელიც ამბობს, რომ ელჩმა მას უთხრა, რომ ეს არა სანქცია, არამედ სავიზო რეჟიმის შეზღუდვა, გულისხმობდა ის ბუნებრივია მოსამართლეებს. Გარდა ამისა, შალვა პაპუაშვილი აცხადებს, რომ ელჩმა ამ შეხვედრაზე თქვა, რომ სახელმწიფო დეპარტამენტმა გადაწყვეტილება ძირითადად საჯარო წყაროებზე დაყრდნობით მიიღო და რაიმე კონკრეტული მოსამართლეების კორუფციაში მონაწილეობასთან დაკავშირებით არ ყოფილა. ყოველ შემთხვევაში ამ შეხვედრაზე პაპუაშვილს კელი დეგნანისგან ეს ინფორმაცია არ მიუღია. Შალვა პაპუაშვილმა თქვა ასევე, რომ პარტნიორები და კარგი პარტნიორები ასე არ იქცევიან და ამ კონტექსტში მან ახსენა, რომ საქართველოს და შეერთებულ შტატებს მრავალწლიანი და კარგი სტრატეგიული თანამშრომლობა აკავშირებთ. დღეს ქვეყნის პირველმა კანონმდებელმა კომენტარისას ახსენა იმედგაცრუებაც. It's always very useful and ყოველთვის სასარგებლოა პარლამენტის თავმჯდომარესთან შეხვედრა, რადგანაც განვიხილავთ სხვადასხვა საკითხებს, რაზედაც თანამშრომლობთ. Ჩვენ გვქონდა საუბარი იმ დამატებით ნაბიჯებზე, თუ რა უნდა გადაიდგას და რითი უნდა დაეხმაროს ამერიკის შეერთებული შტატების საქართველოს პარლამენტს, რომ გაგრძელდეს სამართლებრივი რეფორმა, იმიტომ რომ ეს გახლავთ 12 რეკომენდაციის შემოდგენელი ნაწილი, როგორც სასამართლო სისტემის რეფორმა, ასევე კორუფციასთან ბრძოლა და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ დეკემბერში საქართველოს შეძლებს და მიიღებს კანდიდატის სტატუსს, თუმცა ამისთვის სამუშაო არის ჩასატარებელი. ელჩმა თქვა, რომ ეს არ არის სანქცია, ეს არის სავიზო შეზღუდვა და ენობრივი თარგმანის პრობლემა იყო და ყოველ შემთხვევაში შედეგობრივად სავარაუდოდ დიდი განსხვავება არ არის, თუმცა ტერმინი სანქცია ალბათ აქ არ გამოიყენება. ასევე ვისაუბრეთ იმასთან დაკავშირებით, თუ რა მტკიცებულებები არსებობს ამის უკან და ელჩმა გაიმეორა ის, რასაც ჩვენ საჯაროდ ვისმენით, რომ გადაწყვეტილება დაფუძნებული არის მხოლოდ საჯარო, ძირითადად საჯარო წყაროებიდან მიღებულ ინფორმაციაზე. ანუ არაფერი, რაიმე ინფორმაცია დამატებითი, როგორც ჩანს, არ არსებობს. პარტნიორები ასე არ იქცევენ. რა თქმა უნდა, მე ჩემი იმედგაცრუება ამასთან დაკავშირებით გამოთქვი, რომ ეს ამასთან, ამას გარდა, ეს არის ძალიან ცუდ დროს
მიღებული ცუდი გადაწყვეტილება, ეს გარდა იმისა, რომ ახდენს არის შეიცავს საფრთხეს ამ სამი მოსამართლის დისკრედიტაციისა, რა თქმა უნდა, ასევე სასამართლო სისტემის დისკრედიტაციისკენ შეიძლება იყოს გადაღება. ნახეთ ჩვენ უკვე გამოხმაურებები, როდესაც ოპოზიცია საერთოდ კითხვის ნიშნის ქვეშ აყალიბებს უკვე სასამართლოს მიმართულება და კიდევ ერთხელ ეს იმ პირობებში, როდესაც კორუფციის მიმართულება იქნება თუ სასამართლოს მიმართულების მიმართულება იქნება, ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივი რეიტინგებით თუ კვლევების მიხედვით საქართველოს სასამართლო არის თუ კი შევადარებთ საერთო ევროპულ თუ სხვა მონაცემებს, არის ერთ-ერთი წამყვანი. საქართველოს პარლამენტიდან, როგორც გითხარით, კელი დეგნანმა საქართველოს პრეზიდენტთან გადმოინაცვლა, სადაც უკვე შეხვედრა დასრულებულია და ზუსტად 6 საათზე ველოდებით პრეზიდენტის სალომე ზურაბიშვილის განცხადებას. ვნახოთ, რა სიტყვის საქართველოს პრეზიდენტი მიაწოდა თუ არა ამერიკელმა დიპლომატმა მას დეტალური ინფორმაცია მოსამართლეებთან დაკავშირებით და უფრო კონკრეტულად კორუფციაზე, როგორც უკვე აღნიშნე დღეს ამ დეტალებში მედიასთან კელი დეგნანი აღარ შესულა. Პირდაპირ ეთერში ნინო არღულიანი გვერდთვებოდა. Მოძრაობა ხალხის ძალაში მიაჩნიათ, რომ მოსამართლეებს სავიზო სანქციები მტკიცებულებების გარეშე დაუწესეს. ვრცელ განცხადებაში, რომელსაც ხალხის ძალა ავრცელებს, ნათქვამია, რომ ამერიკის ელჩმა ვერ დააკონკრეტა რა მტკიცებულებებზე დაყრდნობით დასანქცირდა სამი მოქმედი და ერთი ყოფილი ქართველი მოსამართლე. Amerikis elchis gushindeli interviudan sazogadoeba usatuot shemdeg daskunebs gamoitanda. Kalbatonma elchma saertod wer daakonkreta ram mtkitsebulebebze daqardnobit dasanktsirda sami mokmedi ta erti qopili kartveli mosamartle rats nishnobs rom mosamartlebs savizo sanktsiebi qovelgori mtkitsebulebebis gareshe dauzeses. Elchisgan gaviget rom is savizo sanktsiis saputzvels rogorc samartaldamtsav strukturebs ise kartul sazogadoebas momovalshit saguldagulot daumalavs rats aseve imis dasturia rom sinamduleshi danashaulis aravitari mtkitsebule ბარ არსებობს. Kalbatoni ელჩი მთლიანად გაექცა კითხვას 2004-12 წლების სისხლიანი სასამართლო სისტემის ლიდერების სააკაშვილისა და ადაიშვილის სანქცირების შესახებ. ამით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ სააკაშვილიც და ადაიშვილიც სინამდვილეში უცხოელი აგენტები არიან და სწორედ ამიტომ სარგებლობენ ფარველობით საკუთარი უცხოელი პარტნიორების მხრიდან. Სწორედ ამით აიხსნება ისიც, რომ უცხოურ ინსტიტუტებს ან ადგილობრივ ენჯევებს სააკაშვილ ადაიშვილის სისხლიანი სასამართლო სისტემა ოდნავ მწვავედაც კი არასდროს გაუკრიტიკებიათ. კელი დეგნანი მთლიანად გაექცა საკითხვას საელჩოს თანამშრომლების მიერ მოსამართლე ჩხიკვაძისთვის ანგარიშის მოთხოვნისა და ამერიკაში ვიზიტის გაუქმების შესახებ. ამით კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ მოსამართლე ჩხიკვაძის დამოუკიდებლობის უხეში ხელყოფა სწორედ ელჩის პირდაპირი თუ ირიბი თანამონაწილეობით განხორციელდა. Kalbatoni ელჩი გააღიზიანა კითხვამ ფრანკლინის კლუბის ამერიკელი ტრენერის საქართველოში არ შემოშვებასა და მოსამართლეებისთვის სავიზო სანქციების დაწესებას შორის კავშირის არსებობის შესახებ. მისი ასეთი გაღიზიანება გვიმყარებს რწმენას, რომ მოსამართლეების სანქცირება სწორედ ფრანკლინის კლუბის ტრენერის არ შემოშვებაზე პასუხი იყო. კელი დეგნანმა ვერაფრით თქვა, რა იყო რუსული ჩვენს მიერ დაინიცირებულ ქართულ კანონში აგენტების შესახებ. ის მთლიანად გაექცა საგნობრივ დისკუსია ჟურნალისტთან, რომელიც მას კონკრეტულ ნორმებზე დაყრდნობით უმტკიცებდა, რომ რუსულ კანონში სულ სხვა რამ წერია. Kalbatoni ელჩი ასევე სრულად გაექცა კითხვა სირცხვილიას, დროას და სხვა მაპოლარიზებელი რადიკალ ექსტრემისტული პარტიებისა და NGO-ების ამერიკული დაფინანსების შესახებ. როგორც ჩანს, Kalbatoni ელჩს კარგად აქვს გააზრებული, რომ პოლარიზაციისა და რადიკალ ექსტრემისტების დაფინანსება ქართული სახელმწიფოს და მისი ევროპული ინტეგრაციის წინააღმდეგ მიმართული ქმედებაა, თუმცა ირკვევა, რომ ამ ნაბიჯს სრულად შეგნებულად დგამს. დასასრულს კიდევ ერთხელ გვინდა შევეხოთ სასამართლო სისტემაში ამერიკული ინტერვენციის თემას. ვხედავთ, რომ ამერიკელები ყოველდღიურად მუშაობენ სასამართლოში საკუთარი აგენტურის რეკრუტირებაზე, რაც საქართველოს სუვერენიტეტს სერიოზულ საფრთხეს უქმნის. დღევანდელი მდგომარეობით მათ უკვე ყავთ რეკრუტირებული 20-მდე აგენტი სასამართლო სისტემაში. სხვა მოსამართლეებზე ზემოქმედებისთვის ისინი აქტიურად იყენებენ ისეთ პრივილეგიებს, როგორიცაა ამერიკაში ვიზიტების შეთავაზება, ტრენინგებსა და სხვა ღონისძიებებში მონაწილეობა, სხვადასხვა ანაზღაურებადი საქმიანობის შეთავაზება და ასე შემდეგ. მოუწოდებთ ქართულ ოცნებას მივიღოთ ქმედითი სამართლებრივი ზომები, რომლებიც სასამართლოს დამოუკიდებლობის ხელყოფის წინააღმდეგ იქნება მიმართული. აღნიშნულმა სამართლებრივმა ზომებმა ასევე უნდა მოგცეს საშუალება გამოვავლინოთ უცხოელი აგენტები სასამართლო სისტემაში და მათ მიმართ სამართლებრივი რეაგირების კონკრეტული ზომები ავამოქმედოთ. მიგვაჩნია, რომ ჩვენი სახელმწიფოებრივი ამოცანა სასამართლო სისტემაში არცერთი უცხოელი აგენტი აღარ დარჩეს, რისთვისაც სახელმწიფომ ყველა ლეგიტიმური საშუალება უნდა გამოიყენოს. მოსამართლის აგენტობა არის საკუთარი ქვეყნის ღალატის განსაკუთრებული, ერთ-ერთი ყველაზე საშიში გამოვლინება და ამდენად ამ მოვლენის მიმართ ხელისუფლების ლოიალურ დამოკიდებულებას ვერავითარი გამართლება ვერ ექნება. თუ საქართველო ვერ შეინარჩუნებს სასამართლოს დამოუკიდებლობას, სრულად დაკარგავს სუვერენიტეტსა და დაუბრუნდება 2004-12 წლების უმძიმეს წარსულს, როდესაც სასამართლო სისტემა სისხლიანი აგენტოკრატიის ერთ-ერთ უმთავრეს
მხარეს რეპრესიულ ინსტრუმენტად იყო ქცეული. Საპელაციო სასამართლოს მოსამართლის და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრის განცხადებით ამერიკის ელჩმა მწვანე შუქია უნდა მოსამართლეებზე შეტევის მორიგ ტალღას. დიმიტრი გრიტიშვილი ამბობს, რომ სასამართლო ერთიან პოზიციაზეა, მისი თქმით სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მიღებული გადაწყვეტილება დაუსაბუთებელია, ელჩის დამატებითი განმარტებებით კი დასტურდება, რომ რეალური მტკიცებულებები არ არსებობს. Ელჩმა მწვანე შუქია უნდა ნადირობის მორიგ სეზონის დაწყებას, ანუ ჩვენზე ფაქტიურად სტარტი აიღო ახალმა შეტევამ. თალბატონი ელჩიც იურისტი ბრძანდება, თვითონაც აღნიშნა ამ შესახებ და მისთვის ის უბრალო ჭეშმარიტება უნდა იყოს ცნობილი, რომ როდესაც ადამიანს პასუხისმგებლობას აკისრებ, ამისთვის არის კაფიო მყარი სამართლებრივი საფუძველი, ფაქტობრივი საფუძველი უნდა არსებობდეს და ერთმანეთთან შეთანხმებულ კონკრეტულ მტკიცებულებათა ერთობლიობა. Ასეთი მტკიცებულებები არც წარმოდგენილი არ არის და არც მითითება არ არის მათზე. გადაწყვეტილება არის აბსოლუტურად დაუსაბუთებელი, არა თუ ამერიკულ სტანდარტს, არანაირ სტანდარტს არ აკმაყოფილებს და როგორც მე და ჩემმა კოლეგებმა არ არის ქსის განაცხადოთ, ეს არის უდანაშაულობის პრეზუმფციის ცალსახა დარღვევა. Შეერთებულ შტატებში მიღებულ გადაწყვეტილებას მოსამართლეების დასანქცირებასთან დაკავშირებით მართლმსაჯულების სისტემაში ჩარევა დაფასებენ მოსამართლეები. ისინი ამბობენ, რომ მტკიცებულებების გარეშე ადამიანების კორუფციაში დადანაშაულება დაუშვებელია და კითხვებს აჩენს. კელი დეგნანის გუშინდელ განცხადებას ლევან მურუსიძე მოპასუხა. Ar შეიძლება თქვა ადამიანს უწოდოს შენ კორუმპირებული და თან არ უთხრა რომ რატომ არის კორუმპირებული. Რეალურად აქ კორუფციაზე არ არის საუბარი. Იმიტომ დაიდო ეს სანქციები რომ რეალურად ამერიკის საელჩოს სურდა რომ ქართული მართლმსაჯულება მართვა გადაიბაროს თავის ხელში. მიიტაცოს ქართული მართლმსაჯულება. Როგორ შეიძლება მე შეუშალო ხელი სასამართლო რეფორმების განხორციელებას, როდესაც პარლამენტმა მიიღო შესანიშნავი კანონები, ამ კანონების მიღებაში მონაწილეობდა თვითონ ამერიკის საელჩო, ჩართული იყო, ძალიან ბევრი მათი დირექტივა იქნა გათვალისწინებული, უბრალოდ მათ აქვთ პიროვნული შეუთავსებლობა. ჩემს ადგილას რო ყოფილიყო სხვა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წევრი, არ ექნებოდა ამის პრეტენზია და მე განვაცხადე რომ მათ ჰქონდათ ამისი მოთხოვნა რომ იუსტიციის უმაღლეს საბჭო დაკომპლექტებულიყო იმ მოსამართლებით, რომელიც მათთვის იყო მისაღები. Ბევრი ნაბიჯი გადაიდგა, თუმცა კომისიის რეკომენდაცია ვნახეთ, რომ რეფორმები საჭიროა, მათ შორის იუსტიციის უმაღლესი საბჭოსთვის. ეს 4 ადამიანი იყო ნაწილი იმისა, რაც ხელს უშლიდა ამ რეფორმებს, ამ ნაბიჯებს. Თქვენ გადაასარევად თალბათ, როგორ მდგომარეობა იყო 2012 წლამდე სასამართლო სისტემაში? როგორ ფიქრობთ, ადამიანები, რომლებიც ამ სისტემის სათავეში იყვნენ, მაღალჩინოსნები, გულისხმობთ ადეიშვილი, სააკაშვილი და სხვები, გვარებს ბუნებრივია, ბევრი გვარი შეგვიძლია ჩამოვთვალოთ, როდესაც ეს ადამიანები დღეს არ არიან სანქცირებული, რამდენად სამართლიანია? ჩვენ გვაქვს სანდო მტკიცებულება, რომ ეს ადამიანები ბოროტად იყენებდნენ თავისუფლება მოსილებას სასამართლო სისტემაში და ამიტომ არის სავიზო სანქციები მათ წინააღმდეგ. მოსამართლეებისთვის გაუგებარია სასამართლო სისტემის გაძლიერებისა და მხარდაჭერის პარალელურად, რატომ ასანქცირებენ მოსამართლეებს და არასაჯეროებენ მტკიცებულებებს, რაც საფუძვლად დაედო სანქციებს? სასამართლო ხელისუფლების წარმომადგენლები სოციალურ ქსელში განცხადებებს ავრცელებენ და სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილებას უსაფუძვლოს უწოდებენ. Ვინმეს თუ ჰქონია მოცემული სანქციები რაიმე ფორმით შეგვაშინებს ან მისაღებ გადაწყვეტილებაზე იმოქმედებს, მინდა ვუთხრა რომ ძალიან მწარედ ცდება. Ვერც კონკრეტული მტკიცებულების გარეშე იქნება მისაღები ჩემი კოლეგების ლინჩის წესით გასამართლება. Არც მთლად სამართლიანად და თუნდაც დემოკრატიულად მიმაჩნია შვილების დასჯა მამათა ქმედებების გამო. ამაზე მძიმე რეალობის წინაშე მდგარა სასამართლო კორპუსი, მაგრამ სადაც მოსამართლე პატიოსნება, წესიერება და ამ ქვეყნის სიყვარული იქ ყოველთვის გამარჯვებაა. Მე ის ვაგონებს სტალინი ბერიას ეპოქას, რა დროსაც არსებობდა არასასამართლო ორგანოები, რომლებიც ადამიანთა ბედს უფრო მოქნილი მექანიზმით ყოველგვარი მტკიცებულებების გარეშე დაჩქარებულად წყვეტდნენ. აღსანიშნავია, რომ მათი რეპრესიების მსხვერპლნი ხდებოდნენ არა მხოლოდ ბოლშევიკებისთვის პოლიტიკურად მიუღებელი პირები, არამედ ის ადამიანებიც, რომლებიც მათი ოჯახის წევრები იყვნენ. ვფიქრობ, მიუღებელი უნდა იყოს სამართლებრივი სახელმწიფოსთვის, მისი სტრატეგიული პარტნიორის სახელმწიფოს მოსამართლეებს ყოველგვარი დასაბუთებისა და მტკიცებულების გარეშე ისეთი ძიმესი არდეკის მიწებება, როგორიც არის კორუმპირებულობა, თუმცა 1000ჯერ უფრო მიუღებელი და შემაშფოთებელია ამ ვითარებაში მათი ოჯახის წევრების მიმართ რეპრესიების განხორციელება.
Mravalit Ali America și Ertebulișta de Bidengues Misa Samartlos Gazliere Bisedamisim Harda Ceris Survili, ce mi colegă Bizdamatio Jahis Eurebi sancțiile Bizgadat Zgotile Bam Radical Urat Shuaram Dagwanaha, Tavarit Zlieri Zalis interese Bizgatare Bakopila, Rodisat Samartlian Obasadek Anonis Uzenai Sobazev Saubrobt, Kaugonari Ramea Corupția Zease Hilagabit, Tkicebule Biseda Pacta Bizgareșe Saubari, Statepši Vizit Ziararis Sakmem Nishtolovania, Ragzavnil Sutovept Mukalake Eps Halks, Armgonia Mucemuli Gadat Zgotile Bas. Să martos mimart în dobi să maglebi surul sem să hure bodes, țalien sam țuharua. Civiomis sau câte sot tradiția bistil și mirebulie zgadat hotele pe Maxeneb sam țuharor ia lobesrom, pe urcă ca ne șidem rauali adamienis mier americii șerte bulistatebi, sopliu jandarmi status și aric meberomelic, șirșam tchovașitane sori partnerobis națlot, sa cutar mucav și rep suhe și pormit garnahobs, holod mistui sa surul tamașis ceseps, sam țuharodam guarida mukidebule pe ucanesclan period și sa cartulos mimartat vlinde bărăți gulda sa scoti de dasa picrebelia, imedia medstama sancții rept. Moaptenstu ara, gavlenas, dar ugura isahheba, sahamtipo departamentis gadat scotileba, sakartvelos eurointegrația zi, am kitkui sapasuhot, parlamentis tamjdomare, am bopsrom, espakti polarizacijas, ideu pro gagrma, smartul gunciat, hadebenom, esgzavnili, Washingtoni, dena isahheba, tormeti recomandacii, șesrulebis, congratulat, ki sasamartlo reformis procese, opozicia, ki heli suprebis pasuhism geblobaze saubrobs, tam bopsrom, kandidati statusis mireba, damo ki debulik neba im reforme, zeromelic, heli supleba mundagataros. Ori s-a gătit, ho, ერთი არის რა შეეხება მარცხენჯულების საკითხს და მეორე არის პოლარიზაციის საკითხს. Ორივე საკითხი სამწუხაროდ ასეთი გადაწყვეტილება აყენებს ზიანს. Ნახეთ ჩვენ რომ პოლარიზაცია ისარგებლა ამ გადაწყვეტილებით, ხედავთ რომ ესე ვთქვათ აყავთ მაქსიმალურ პუნქტში ეს პოლარიზაცია, ანუ ან უფრო მაქსიმალურად აღმოებენ ამ პოლარიზაციას რადიკალური ოპოზიციის წარმომადგენლები და თავისთავად ასეთი გადაწყვეტილება კიდევ ერთხელ კიცებულებების წარმოადგენს გარეშე რეპუტაციულ დარტყმას აყენებს სასამართლოს. Ნამდვილად არ არის კარგი, როდესაც ჩვენი ერთ-ერთი პრიორიტეტი და ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც ეხება სწორედ სასამართლო რეფორმას და მიმდინარეობს ამ საკითხებზე მუშაობა სწორედ ვენეციის კომისიასთან ერთად და მათი რეკომენდაციების შესაბამისად, როდესაც ამ პროცესში ხდება მსგავსი, ასე ვთქვათ, დამოკიდებულება მოსამართლეების მიმართ, სასამართლო კორპუსის მიმართ, რა თქმა უნდა, მას არ ექნება კარგი გავლენა არც თავად სასამართლო რეფორმაზე და არც ბუნებრივია იმ პროცესზე, რომელსაც გავდივართ ევროკავშირთან ინტეგრაციის კუთხით. ნესმის ხელისუფლების მცდელობა, რომ მუდმივად კანდიდატი სტატუსის მიღება არ მიღების პასუხისმგებლობაზე ისრები გადაიტანოს სხვებზე, იქნება ეს ოპოზიცია, სამოქალაქო სექტორი, მოქალაქეები, რომლებიც მშვიდობიანად აპროტესტებენ რაიმეს, თუ ახლა უკვე ამერიკის შეერთებული შტატები, მაგრამ რეალურად პასუხისმგებლობა მათზეა. Radgan mat ხელეწიფებად იმ რეფორმების განხორციელება, რომელიც მოგვცემს საშუალებას, რომ მივიღოთ კანდიდატის სტატუსი. Თავარი იქნება, როგორ მოიქცევა ხელისუფლება, იმიტომ რომ ხელისუფლების მოქმედებებით შეფასდება, შესრულდა თუ არა რეკომენდაცია. Თავარი ფაქტორი ეს არის. Ამიტომ ხელისუფლება თუ მოიქცევა ადეკვატურად და დაიწყებს რეალური სასამართლო რეფორმის გატარებას, რასაკვირველია კანდიდატის სტატუსის მოეხმარება. We feel that this ჩვენ მიგვაჩნია, რომ ეს არის დადებითი ნაბიჯი საქართველოსთვის. ეს არის შესაძლებლობა და შანსი, რომ მოხდეს რეაგირება და გაეცეს პასუხი კორუფციის იმ ბრალდებებს, რაც არსებობს სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით. Ეს არის შანსი საქართველოსთვის წარმოადგინოს მტკიცე ერთგულება, რომ დააფუძნოს რეალურად დამოუკიდებელი და გამჭვირვალე სასამართლო სისტემა. Franklinის კლუბში Jameson Marshall კომისთან ყველანაირ კავშირს უარყოფენ და ამბობენ, რომ ამ ადამიანის სახელი პირველად გაიგეს. Კომისი ევრაზიის საკითხებში ამერიკელი სპეციალისტია, ამასთან დაკავშირებით უსაფრთხოების სამსახურის უფროსმა ისაუბრა. Grigol Liluashvilis განმარტებით კომისი 7-8 მარტის აქციებთან დაკავშირებულ რადიკალურ ჯგუფებთან კავშირის გამო არ შემოუშვეს ქვეყანაში. Სუსის ამ გადაწყვეტილებას რუსულ მეთოდად აფასებენ ოპოზიციაში. Მართულ გუნჩი კი მიაჩნიათ, რომ სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე მოქმედებს. Ამ გადაწყვეტილებიდან რამდენიმე დღეში გახდა ცნობილი სახელმწიფო დეპარტამენტის გადაწყვეტილება. Ამერიკის ელჩი ამბობს, რომ ამ ფაქტს მოსამართლეების დასანქცირებასთან კავშირი არ აქვს.
Խոդիշ եմ ձլիա գիտխրատ, ռոմ ամպիր ումնեպաս արվիցնով, ամսակ միշե սախեպ առազդրոս մսմենի ասանամ, ամազելի լուաշուլ մարդայից խոսավերի գուշին մեդի սաշուալեպիտ, ամսակ Ertin am șemizia gitrat, americis, mokala kebis, kwehana și arșemoșeba, sazvartan gacereba, usapudzlot, tagana șauleba, conspirații, teorie și aris rusului stili. Cardam colapisa, hos, sajaro, arueb de dahnovi, tuiți, nu mai radical, gupebi, romeșii chatului, romeșii pinasteba, uchori, arueb, elas, baptileptrom, iune, uradrebi, trom, iis, gupebi, romele bicarii, radicalul. Mokmedevebshi chartuli, romlebits romantizebas uketeben. Molotovis cocktails, kide ertkhad, pirlvelad sakartvelos istoriashi mokhta, megvoi Molotovis cocktails, adamis tsotskhad tsetskhl tsauqides. Da amis romantizebas axtean galkoli jgupebi da. Ratkmaunda es donoris pasuisgevloba daakvirdes da is organizatsia, romelis aseti kmedebis romantizebas da gamartlebas aketebs da zaladobas amartlebs, is organizatsii im organizatsiis dafinansebis gabzeleba donorebis khvida. Shemdeg nishas ukve am sakmenobis khelshetsqobas. Სახელმწიფო დეპარტამენტის მიერ მიღებულ გადაწყვეტილებას აფასებს ბოდბელი მთავარ ეპისკოპოსი ამ საკითხზე მეფე იაკობმა ქადაგების ეს ისაუბრა. მაგ მოსამართლების გულშემატკივრი ცხოვრებაში არ ყოფილი ვარ. მა რა ხდება რა ეხლა რა კიდე პოლიტიკური ტურები გამოვიდნენ. და კიდე რაღაცა არება უნდა რა თურმე საქართველოსში იმ სასამართლოსთან შედარებით რა სასამართლოც იყო და რა სამართალიც იყო დიდი განსხვავება. ქართველი ხალხის სახელით გამოდიან. მე ხა მინდა გითხრათ რომ ამერიკელებთან საკმაოდ კარგი ურთიერთობები მქონდა ყოველთვის. დღესაც კარგი ურთიერთობები მაქვს და მინდა რომ ჩემს სახელმწიფოსაც და იმ სახელმწიფოსაც კარგი ურთიერთობები ჰქონდეს და აბსოლუტურად ყველასთან მინდა რომ საუკეთესო ურთიერთობები ჰქონდეს. Ჩვენ არა ვართ ისერი ვიღაცის დაპყრობა მომინდომოთ, მაგრამ ისერიც არა ვართ ერთის მონობიდან მეორის მონადვიქცეთ. ამ ევროკავშირის კანდიდატობაც ჭირი გაგვიხდა ჩვენ რა. იყენებენ ამას, რისთვის იყენებენ? ხო, რა თქმა უნდა, ქართველკაც უნდა წესიერი ცხოვრება და კარგი ცხოვრება. არ მიგიღებენ და პრობლემას გიქონიან რა. აი რუსული მთავრობა, რუსული ის თვითონ რუსები რა. კომუნისტური მოლდოვა Corupția și amșoali Ucraina miires. Tumca Ucraina omis gomareoba și ea da miiru, nechla. Isați miiru, da? Arabii se iau și urs mai rău. Cemta revoluțiul scenar zatul mițe mele, da? Tu armi rău. Mă pic robru, srulia cac marisia, da? Americele mă da cuene mă. Troze da la paracon, rații cu ipo da. Ისყენები უნდა დაივიწყონ საქართველოს არავისთან არ უნდა ცუდი ურთიერთობებში ყოფნა. Თუ დახმარება უნდათ, არა თუ კანდიდატად უნდა მიგიღონ. მიგიღონ იმაში რა ევროკავშირში, ეს ხო აღარ იქნება პოლარიზება, ხო დამთავრდება. Გირჩი მეტი თავისუფლების ლიდერი ზურაბ ჯაფარიძე მიიჩნევს, რომ საქართველოსთვის კრიტიკული მომენტი წლის ბოლოს დადგება, მაშინ როცა საბოლოოდ გაირკვევა მიიღებს თუ არა საქართველო ევროკავშირის კანდიდატის სტატუსს. ჯაფარიძე ვარაუდობს, რომ სტატუსზე უარი იქნება. მისივე თქმით, აუცილებელია მანამდე ოპოზიციამ კოორდინირებულად გარკვეული გამარჯვებები მოიპოვოს. Დაგუგლოს და იპოვოს მათ შორის საქართველოში არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლის ხელში ჩაგდება. მე მგონია რომ კრიტიკული მომენტი დადგება მაშინ, დეკემბერში, როცა ჩემი აზრით მაინც მაღალიაბათობით იქნება უარი ამ სტატუსზე. ხო, მე რა მოხდება მაგის პროგნოზირება რთულია ჩემი აზრით, მაგრამ მანამდე რაც არის ჩემს გასაკეთებელი არის რომ კოორდინირებულად ოპოზიციამ რაღაც ტიპის გამარჯვები კიდევ უნდა მოიპოვოს. მათ შორის ჩემთვის პრინციპი უნდა გამოიხატოს ეს. ჩემი აზრით ლაზარი არის გასათავისუფლებელი. ან მე მგონია რომ ყველას ფოკუსი უნდა იყოს ახლა ლაზარის გათავისუფლება და ამას ლაპარაკობ უკვე რაც დააკავეს იმის შემდეგ. Nicolae Basilașului sakmis ganxilva sa apelatsio sasamartloshi gzeldeba dghevandel protsesze bralddebis mkharem shesaval sitqvashi Neli Doroqashulis mimart shesazlo zaladobis faktebze isaobra da audio mtkitsebulebebze gaamakhvila quradgheba datsvis mkhare ki pirveli instantsiis gadaqotelebis dasabutebulobaze amakhvilebs quradghebas romis mikhaditats Basilašulis mkhridan Doroqashulze zaladobis fakti ar dadasturda.
Raldebis Harems, Aradginem, Kitsa Gulebebi, Machorist, Ardgenilia, Video, China Zarebi, Tazarale Bulista, Tweet Hill, Mutsmebis, China Bebi, that's Tahodrashi, Ertmanet, and the Tahodrashi, Obiot, and Kitsa Gulebeb, Tadar, and Kitsa Gulebebebi Saputosa, Chuengok, Smolodinus, Sasamatos, Orachia, Pasapskare, Moebs, Tagamit, and Scamma Punabalganich. Raldebis Harit, please, from Sasamartum, Pirulistat, Sasamtumaras, or Shepasebamitsa, Matmir, Ardgun, Kitsa Gulebebs, the Michnus, from Nikos, Baslashulis, Mimatunda, that case, Quella episode. Tumca, Salsaha Dert, Nishnovat Gindeba, Rom Irvel Istancia, Shikamoklaulik, Veland Kitsebuleba, Robots Praldebis, Haris Mirz Arganili, Aseve Dacis, Haris Mirz Arganili, Salsaha Dada Sturepsrom, Arar Sebob, Sisli Samarlis, Kanon Katolis, Nabulik Medebishemat Genuba, and Nikolas Basilashuli, Aris Udana Shaulo. Filarmonia ismim debare teritoria ze sareabilitatio samushaobis ziritadi natseli uko dasrulebulia samushaobit Tbilisis meris infrastrukturis ganvitarebis sakalako samsakhurma chaatara. Teritoria mopirketsda bunebrevi kvis pilebit moqo hidroizolatsia aghdga sakoncerto darbastan asasvleli kibe uakhlos periodshi ki dagegmelia litonis moajiris montazhi aseve dagegmelia shadravis reabilitatsia shesrulebul da dagegmu samushaobis dedakhalakis meri gaetsna. Davasrulet filarmonis Cine arsebuli sirtzi sareabilitatsio samushaoebis pirveli etapi, samushaoebis meore etapi, romeli tvis vdubolodan daiqeba, es aris shadrevnis sareabilitatsio samushaoebi, tviton filarmoniis imdebari muzats ikneba reabilitirebuli, gatsmendili ikneba da ძალიან მალე დასრულდება აღნიშნული პროექტი. იესახის უცვლელად განხორციელდა რეაბილიტაცია და აღდგენა მდებარე ტერიტორიის. Vinaidan pilebi იყო ძალიან დაზიანებული და ამასთანავე ჩამოედნის ქვეშ სადაც ახლა ჩვენ გვევართ გარკვეული ფართებია და იქ წყალი ჩადიოდა მოხდა მთლიანად დემონტაჟი არსებული ფილების მოეწყო ჰიდროიზოლაცია დედაქალაქის ბიუჯეტიდან 1.4 მილიონი ლარი დაიხარჯა ამ სამუშაოებს ქრონიკაში ახლა რეკლამის დროა რეკლამის შემდეგ ეთერს გააგრძელებს ნატა მახვილაძე მე კი გემშვიდობებით დაგველოზეთ რეკლამა მალე გაივლის გამარჯობა განვაგზობ გამოშვებას მივესალმებით ჩემს პირველ სტუმარს რატიო ნათამიშვილს ქართული ოცნების ერთ-ერთ ლიდერს მადლობა ბატონო რატი რომ მონაწილეობთ გადაცემაში მოდით დავიწყოთ მოგესალმებით ქალბატონატა დიდი მადლობა მოწვევისთვის და მინდა ვისაგებ შეხვით მოგილოცოთ ხარება თქვენ და თქვენს მაყურებელს მადლობა თქვენს გილოცავთ დავიწყოთ მნიშვნელოვანი თემით სანქციებთან დაკავშირებით ქართული მხარე შტატებისგან განმარტებებს ელოდება ცოტა ხნის წინ პაპუაშვილმა განაცხადა რომ თუ ასეთ მძიმე ბრალდებაზე მტკიცებულებები ვერ მიიღო ქართულმა მხარემ ან არასაკმარისი აღმოჩნდა ეს მტკიცებულებები მაშინ არსებობს მოლოდინი რომ უნდა გაუქმდეს ეს სანქციები რამდენად საერთაშორისო ასპარეზზე და საერთაშორისო ჭრილში და საქართველოს შევახსენებ ყველას რომ აქვს ძალიან მსხვილი კონტრიბუცია გაწეული თუნდაც საერთაშორისო მისიებში სადაც ნატოს ბევრ წევრ ქვეყანასაც კი უსწრებდა მონაწილეობის სტანდარტით და ნატოს არაწევრ სახელმწიფოებს შორის სალსახად პირველი ადგილი ეკავა როგორც ავღანეთში ასევე ერაყში და ჩვენ ამ გამოცდილებით ძალიან ვამაყობთ ეს არის ჩვენი ეროვნული ღირსების საქმე ასე რომ საქართველოს ძალიან ბევრი აქვს გაღებული და ეს ნორმალური არის და ჩვენ მომავალში სასაკვირველია არასდროს დავიხევთ უკან ამ საერთო გამოწვევების წინაშე ამის პარალელურად ისაც ხდება მსგავსი გადაწყვეტილებების მიღება ეს გულწრფელად უსამართლობის შექმნას იწვევს ჩვენს მოქალაქეებში თუ ცხადია მას არ მოყვა შესაბამისი კონკრეტული ახსნა განმარტებები თუნდაც მტკიცებულებების სახით იმიტომ რომ ამ შემთხვევაში მტკიცებულებების წარდგენა საერთო ინტერესი უნდა იყოს თითოეული ჩვენთაგანისთვის განურჩევლად იმისა ვინ რომელ თქვათ შტოს ან საზოგადოების რომელ თქვათ ნაწილს მიეკუთვნების ეს გვაინტერესებს თითოეული ჩვენთაგანს და ამიტომ ჩვენი პოზიცია არის რომ ჩვენი მოქალაქეები მართლაც იმსახურებენ იცოდნენ
რის გამო რა გარემოებების გათვალისწინებით მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება და რას ეფუძნებოდა. რაც მოვისმინეთ, ამან კიდევ უფრო მეტი კითხვის ნიშნები გააჩინა და ბუნდოვანების ხარისხი ამ გადაწყვეტილების ირგვლივ გაზარდა. ამიტომ ეს არის ძალიან ლეგიტიმური, სამართლიანი და სწორი პოზიცია, რომ ქონდეს ჩვენ. ჩვენ ვნახეთ და უშუალოდ წერილი, რომელთაც მიმართა საგარეო უწყების ხელმძღვანელმა ამერიკის შეერთებულ შტატებს ვაშინგტონს. ასევე მოვისმინეთ განმარტებები მაგალითად ელჩის მხრიდან, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენლების მხრიდან, რომ ღია სორსებზე დაყრდნობით მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ეს გასაგებია, მაგრამ თუ ადეკვატური პასუხი ვერ იქნა მიღებული, კომუნიცირების რა ფორმები შეიძლება შენარჩუნდეს ამ შემთხვევაში? ანუ რა იქნება შემდეგი ნაბიჯი ხელისუფლების მხრიდან? მე მაინც დავიტოვებ იმეც, რომ მოხდება ამას შესაბამისი განმარტებები და ის ბუნდოვანება, რაც დღეს ობიექტურად არსებობს ჩვენ საზოგადოებაში, გაიფანტება და შესაბამისი გადაწყვეტილებაც იქნება მიღებული. უბრალოდ ამ შემთხვევაში რა არის ისიც ყველაზე მთავარი და რა იწევს გულისხმობას, ჩვენ არ გვაქვს მოკლე მეხსიერება და ყველაფრის შედარება შეგვიძლია ერთმანეთთან, ხომ? მაგალითისთვის, რომ გავიხსენოთ ნაციონალური მოძრაობის პერიოდი და ის პერიოდი, როდესაც ნაციონალური მოძრაობამ 300,000 ჩვენი თანამოქალაქე გაასამართლა და ფაქტობრივად 300,000 ცხოვრების და 300,000 ოჯახის დანგრევის მცდელობა ჰქონდათ მათ. და ეს იყო ამ 300,000 საქმის უმრავლესობა იყო ან პირადი, ან პოლიტიკური ანგარიშწორება. ეს არის დადგენილი ფაქტი და ამ სისტემის შემქმნელები იქნება ეს ააკაშვილი, ადეიშვილი თუ კეზერაშვილი, ვინც სახელმწიფოს თქვა კორუფციასაც მართავდნენ. და თუ ჩვენ კორუფციაზე ვლაპარაკობთ, ან სასამართლოს მიტაცებაზე, გვახსოვს, რომ აი და ვხედავთ, რომ ამ ადამიანების მიმართ სხვას გადაწყვეტილებას არ ჰქონდა ადგილი და არ იყო მიღებული, უფრო პირიქითაც კი ხშირ შემთხვევაში ლოიალურ დამოკიდებულებას ვხედავდით და ვხედავთ. ამის ფონზე კიდევ უფრო მეტად ვფიქრობ, რომ ეს საკითხი უსამართლობის შეგრძნებას იწევს და ისიც ვიცით, რომ თქვა აი ამ 4 ადამიანისგან ერთი არის ისეთი, რომელიც უკვე მეშვიდე წელია სასამართლოებში არანაირი შემხებლობაში არ არის და კიდევ უფრო განსაცვიფრებელია. ამიტომ ახლა კონკრეტულ მექანიზმებზე ცხადია ვერ გელაპარაკებით, მე ვერ ვისაუბრებ ჩვენი მოვალეობა ობიექტური გარემოებებით შეფასება ამ საკითხების, მაგრამ ცხადია იმ მეგობრობიდან გამომდინარე ისო და პარტნიორული ურთიერთობიდან ვიტოვებ იმეც, რომ ჩვენი საზოგადოება იმსახურებს და მიიღებს პასუხს ამ ყველაფერს. რა გზავნილია ვაშინგტონის მხრიდან ეს მაგალითად ოფიციალური ბრიუსელისთვის, მით უფრო მაშინ, როდესაც ქვეყანა ემზადება კანდიდატის სტატუსისთვის, საუბრობენ და მიმდინარეობს მუშაობა 12 პუნქტთან დაკავშირებით და ერთ-ერთი საკმაოდ მნიშვნელოვანი ამ პუნქტში არის სასამართლოების საკითხი? ცხადია, პოზიტიური არ არის ეს გადაწყვეტილება თუნდაც ამ ჭრილში, მაგრამ არ იქნება მიზანშეწონილი ამ ორი საკითხის ერთმანეთთან დაკავშირება. ვინაიდან კანდიდატის სტატუსის მიღებას აქვს თავისი წინაპირობები და ეს წინაპირობები ვიცით, რომ არის ძალიან კონკრეტული, ჩვენ გადმოგვეცა 12 პუნქტიანი გეგმის სახით, რომელიც შესრულებაზე მუშაობა გადმოცემის წუთიდან დაიწყეთ ჩვენ. ახლა ვინ ჩაერთო ამ პროცესში და არ ჩაერთვეთ, ეს მათი პასუხისმგებლობის და უპასუხისმგებლობის საკითხია და მათ რეპუტაციაზე აისახება ნეგატიურად ან პოზიტიურად, რაც თავარია ჩვენი საზოგადოება და საერთაშორისო პარტნიორები ხედავენ იმ შრომატევად საქმიანობას, რომელიც ქართულმა ოცნებამ უზრუნველყო, რომ გამართულიყო თუნდაც საქართველოს პარლამენტში და ჩვენ პოლიტიკურ დღესწესრიგში. მე ვფიქრობ, რომ და ჩვენი საზოგადოებაც ვიცით, რომ ამ აზრის არის, რომ ჩვენ ვიმსახურებდით თავის დროზე კანდიდატის სტატუსის მიღებას და მაშინ ეს იყო უსამართლო გადაწყვეტილება. ეს არაერთი მტკიცებულებით განმტკიცდა მას შემდეგ, რომ ნამდვილად ესე იყო და მეც ახლა მაქვს პოზიტიური მოლოდინი, რომ სამართლიანი გადაწყვეტილება ნიშნავს, რომ საქართველო მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ეს არის ცალსახა პოზიცია და შესაბამისად არ მგონია, რომ ამას რაიმე გავლენა ჰქონდეს საბოლოო ჯამში ამ სამუშაო დღესწესრიგს. დაუბრუნდეთ ისევ ამ სანქციებს, შექმნის თუ არა პრობლემას სასამართლო სისტემაში? ხომ არ დაკარგავს მაგალითად ლეგიტიმაცია სანქცირებული მოსამართლეების გადაწყვეტილებას?
გადაწყვეტილებები. Zogadat mokvedi mosamartleebi sheertebul shtatebshi miqebul am gadaqvetilebas usafudlos utsodeben da amboben rom es aris martsajulebis sistemashi uxeshi chareba da miachniat rom mtkitsebulebebis gareshe ase adamianis korruptsiashi dadanashauleba daushvebelia da kitkhvebs achens. Aseve mimartaven premiers. Am shemtkhovashi ra amotsemulobas miviqebt raime konkretuli argumentebis tsardgenas apireben rogor pikrobt Irakli Gharibashvilistvis mosamartleebi. Ცხადია, სწორედ ამაშია საქმე, რომ მსგავსი გადაწყვეტილებები ცხადია, სავსებით ლეგიტიმურად შეიძლება ჩაითვალოს, რომ სასამართლოზე ერთგვარი გავლენის მოხდენის მცდელობა იყოს, რაც დაუშვებელია. ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ ობიექტურად გავზომოთ ის პროგრესი, რომელიც არსებობს დღეს ქართულ სასამართლოებში და ეს პროგრესი არის ძალიან რეალური და კონკრეტული ციფრებით დასტურდება. Სასამართლო გადაწყვეტილებაში სტატისტიკას და ციფრებს აქვს უდიდესი მნიშვნელობა, ვინაიდან ამის უკან კონკრეტული ადამიანების მიერ ნაპოვნი სამართალი იზომება და ჩანს და თუნდაც ის ფაქტი, რომ 60%-ით არის შემცირებული სტრასბურგში სამართლო მიმართვა, არის უმნიშვნელოვანესი ინდიკატორი ამ პროგრესის, თანაც იმის ფონზე, რომ რეალურად საქმის წარმოება გაზრდილია ქართულ სასამართლოებში ყველა დონეზე და გარდა ამისა დღეს ძალიან მარტივად შეუძლია ნებისმიერ მოქალაქეს არადამაკმაყოფილებელი ვერდიქტის შემთხვევაში მიმართოს ევროპულ სასამართლოს, რისი შესაძლებლობაც ნაციონალური მოძრაობის დროს მაგალითად ჩვენს მოქალაქეებს არ ჰქონდა და ჩვენ გვახსოვს, რომ გმირობის ფასადი ხდებოდა სტრასბურგისთვის მიემართათ მათ, ან მიმართვის დროს ფაქტობრივად ისინი კიდევ უფრო მეტად იმდენად დიდი ძალადობის ხერხული ხდებოდნენ ხოლმე და ისეთ ცალკეული შემთხვევები გვახსოვს, როდესაც სიცოცხლის ხელყოფაც კი მოხდა, რომ იძულებულები იყვნენ უკან გამოეთხოვათ, თუ კი ვინმე გაბედავდა და გააგზავნიდა სტრასბურგში სასამართლოს. Ანუ რეალურად ეს 60%-ით კი არ არის შემცირებული, თუ აი ამ ჭრილის ამ ყველა გარემოებას გავითვალისწინებთ, კიდევ უფრო გაზრდილი არის ეს დადებითი მაჩვენებელი. ეს არის ყველაზე სამართლიანი და ობიექტური ინდიკატორი, რომ შევაფასოთ პროგრესი, რაც არსებობს დღეს ჩვენ სასამართლოში და შესაბამისად აი ამ ყველაფრის ფონზე კიდევ უფრო მეტად არის ამოვარდნილი კონტექსტიდან მსგავსი გადაწყვეტილებების მიღება და თან ყოველგვარი მითითებების და ყოველგვარი არგუმენტებისა და მტკიცებულებების გარეშე მხოლოდ რაღაც ზოგადი ფრაზებით საუბრის დროს. ამიტომ მე ეს არის მნიშვნელოვანი, რომ იცოდეს და ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის, რომ დამოუკიდებელი სასამართლო ნიშნავს დამოუკიდებელ სახელმწიფოს. ეს არის ერთმანეთთან კავშირში და ჩვენი თითოეული მეგობარი, ჩვენი თითოეული მოქალაქე და საკურველი ამ დამოუკიდებლობას პატივს უნდა სცემდეს. ოპოზიცია ითხოვს საგამოძიებო კომისიის შექმნას. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ამის აუცილებლობა საკანონმდებლო ორგანოში? ჩვენ ხო ვიცით, რომ რადიკალური ოპოზიცია განსაკუთრებით ეს არის ის ჯგუფი, ვინც პოლიტიკურ სწავებად ჩამოყალიბდნენ ჩვენს ყოველდღიურობაში, ესე ვთქვა, და სადაც კი ხედავენ, რომ რაიმე, ესე ვთქვა, შანსი შეიძლება მიეცეთ, ცდილობენ, რომ იქ არასაქმიანი, არამედ ვთქვა, სეგრეგაციული დღის წესრიგი შექმნა. ახაც ამ საკითხთან გვაქვს საქმე. ჩვენთვის საინტერესო იქნებოდა ნაციონალური მოძრაობის სასამართლოს დროინდელი რამ გამოიწვია სააკაშვილის მხრიდან, ადეიშვილის მხრიდან, ამაზე გვესაუბრა მაშინ, მაგრამ ამაზე ისინი არ საუბრობენ. შესაბამისად, თუ ვინმეს არ აქვს სასამართლოზე საერთოდ საუბრის მორალური უფლება, ეს არის სააკაშვილის პარტია, ეს არის ადეიშვილის პარტია და მათი თანამოაზრეები. ვინაიდან მათგან სასამართლოზე საუბარი, ეს არის მორალური აბსურდი, მე ვიტყოდ. შესაბამისად, არანაირი საფუძველი ამისი არ არსებობს დღეს და მე ვფიქრობ, ეს არის მხოლოდ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ინსინუციების მცდელობა მათი მხრიდან, რასაც ჩვენ ყოველჯერზე ვხედავთ. ესენი არიან ის ადამიანები, რომელსაც თავის არ შეუძლიათ მოიფიქრონ რაიმე პოზიტიური საკითხი იმისათვის, რომ ჰქონდეთ საკუთარი დღის წესრიგში. შესაბამისად, ცხადია, მათ მსგავს დამოკიდებულებას და წინადადებებს არანაირი ფასი არ გააჩნია ჩვენი საზოგადოებისთვის. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა გრიგოლ ლილუაშვილმა მედიასთან დაადასტურა ინფორმაცია, რომ ამერიკის შეერთებული შტატების მოქალაქე ჯეიმსონ მარშალ კომისი საქართველოში ქართული სახელმწიფოს გადაწყვეტილებით არ შემოვიდა. გავრცელებული ინფორმაციით, რაც მედიაში გავრცელდა, ფრანკლინის კლუბის წევრები სწორედ ჯეიმსონ მარშალ კომინსისგან იღებდნენ სხვადასხვა მითითებებს, თუ მაგალითად როგორ უნდა ემოქმედა ორგანიზაციას აქციების დროს. თქვენ რა ინფორმაციას ფლობთ და ზოგადად ამ კუთხით რა საფრთხეები არსებობს, როგორ ფიქრობთ?
Mă pikrop rom ეს არის ძალიან სასო საკითხი, რომელსაც ფიქრობ რომ კარგი იქნება გაგრძელება თუ მოხდება. Ფაქტი არის რომ ჩვენ დავინახეთ თუნდაც აი ამ ბოლონდროინდელი აქციების დროს რომ არსებობდა გარკვეული ჯგუფი შიგნით ვინც ცდილობდნენ რომ რადიკალიზაცია გამოეწვიათ პროცესის მშვიდობიანი გამოხატვის დროს. Შესაბამისად ეს ადამიანები პასუხისმგებლად ექცეოდნენ ყველა იმ ადამიანს ვინც თუნდაც გულწრფელად გამოხატავდა პროტესტს და ნებისმიერს ვინც ეს მნიშვნელოვანი არის რომ უსაფრთხოება იყოს დაცული ჩვენს ქვეყანაში. Ასევე ფაქტი არის რომ გარკვეული ადამიანები ვინც მიიჩნევენ რომ არჩევნებით არ შეუძლიათ წარმატების მიღწევა, მაგრამ წარმატება შეიძლება მოუტანონ მოლოტოვის კოქტეილებმა და რადიკალიზაციამ ამას გეგმავენ, ამისთვის ემზადებიან და შესაბამისად მათი მხილება არის მნიშვნელოვანი იმისთვის რომ არ დაზიანდეს დემოკრატიული პროცესები ჩვენს ქვეყანაში და უსაფრთხოება იყოს უზრუნველყოფილი. Ეს არის ფაქტი რომ გარკვეული ადამიანები როგორც თქვა ინსტრუქტორები ისე ევლინებიან რადიკალური დღის სცენარის განვითარების ისთვის ადამიანებს. Ამიტომ ფიქრობ, რომ ამაზე საინტერესო არის ჩვენ ყურადღებით ვიყოთ და ნებისმიერი მსგავსი საკითხი და პროცესი არ დარჩეს ობიექტური შეფასების მიღმა. Კიდევ ერთს კითხავთ, ოპოზიციამ დაიწყო საუბრები, რომ ევროკავშირიდანაც არ დააყოლნებს სანქციები და ეს შეეხება არამხოლოდ მოსამართლეებს, არამედ პოლიტიკურ ფიგურებსაც. Რას ფიქრობთ, რისთვის ემზადებიან რადიკალები? იცით რატომ გეკითხებით? Გაჩნდა ვერსიები, რომ ან 9 აპრილის ციამდე მუხტის აწევა, თუნდაც ამ სტრატეგიული პარტნიორების მხრიდან მსგავსი ფორმით რაზე მეტყველებს, როცა დასანქცირება ხდება ხალხის. Ჯერ ერთი დავიწყოთ იქიდან, რომ 9 აპრილის აქციას თან ევროპული სარჩულით, ესე ვთქვათ, გეგმავს ის პოლიტიკური პარტია, ვისაც არაფერი გაუკეთებია იმისთვის, რომ ემუშავა და თავისი წვლილი შეეტანა 12 პუნქტის შესრულების პროცესში. თუნდაც პირიქით ყოველჯერზე მხოლოდ და მხოლოდ იმას ცდილობდნენ ეს პროცესი როგორ დაეზიანებინათ. ეს არის პოლიტიკური პარადოქსი. ეხლა მეორე მხრივ, ამ ადამიანების გავსი განცხადებები უბრალოდ გმირის მომგვრელი არის ჩვენი საზოგადოებისთვის, ვინაიდან ჩვენ ვიცით, რომ ეს ნაციონალური მოძრაობა და განსაკუთრებით ამ 9 აპრილის ვთქვათ აქციის ორგანიზატორები არიან ის ადამიანები, ვინც არიან არაგულწრფელები მათ შორის საკუთარი ამორჩევლების მიმართ და ისინი ყოველჯერზე საკუთარ მხარდამჭერებსაც კი ატყუებენ და როდესაც შენ ესე უპასუხისმგებლობით გამოირჩევი, აღარც უნდა გქონდეს იმის მოლოდინი, რომ თუნდაც შენ აქციაზე ვინმე მოვა და ხარს დაგიჭერს, იმიტომ რომ ეს აქცია სინამდვილეში არის ტყვილი და ცხადია ეს არიან ის ადამიანები, ვინც ფიქრობენ, რომ წარმატების მიღწევა შეუძლიათ მხოლოდ მაშინ, თუ არეულობის სცენარი იქნება განხორციელებული ჩვენს ქვეყანაში. Თუ აქამდე ვერ დარწმუნდნენ, რომ მსგავს სცენარებს შედეგის მოტანა არ შეუძლიათ, გააგრძელონ მაშინ და კიდევ უფრო მტკივნეულ პასუხს მიიღებენ მათ შორის ჩვენი საზოგადოების მხრიდან. Ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შეკითხვებს საუბრობდა ქართული ოცნების ერთ-ერთი ლიდერი რატი იონათამიშვილი. მე კი ამით გემშვიდობებით დაელოდეთ ქრონიკის 8 საათიან გამოშვებებს. Ახალ ამბებს კი ვრცლად გაეცანით იმედი ნიუსჩიზე.